ამთა ცხვით ავა სადებიუტო ალბომი ოფიციალურად ჯერ არ იყიდება. მისი სიმღერები კი უკვე ინტერნეტში მოხდა. მომღერლის შემოქმედება რამდენიმე ქართულ ვებგვერდზე გახდა ყველასთვის ხელმისაწვდომი, თანაც უფასოდ. საავტორო უფლებების დარღვევის ფაქტთან დაკავშირებით ხმისჩამწერ სტუდია ბრავო რეკორდში სპეციალური პრესკონფერენცია დღეს 12 საათზე გაიმართა. რა სანქციები უნდა გატარდეს ამ კანონდარღვევებთა მიმართ, ამაზე ახლა საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის თავმჯდომარე გიგა კობალაძე სხვა ამბებში ისაუბრებს. გიგა, მოგესალმები, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. გიგა, მას შემდეგ რაც საქართველოში აქტიურად იყო საავტორო უფლებების დაცვა, მე მგონი ეს პირველი უხეში შემთხვევაა ასეთი კანონდარღვევისა. რომელ ვებგვერდებზე არის საუბარი და საერთოდ როგორ მოხდა თამთა ცხვიტავას შემოქმედება მათ ხელში? გახსოვთ ალბათ თქვენ, რომ ასეთივე დარღვევას ჰქონდა ადგილი ფილმებთან მიმართებაში, კინოთეატრების შემთხვევაში. იქ ჩვენ მოახერხეთ, რომ კინოთეატრების კუთვნილი ფილმები აკრძალულიყო ინტერნეტში და აღარ მოხდა მათი განთავსება. აი გუშინ კი მოხდა შემთხვევა, როდესაც ახალი ალბომი თამთა ცხვიტავა, ბრავო რეკორდსის პროდუქტი, რომელიც რეალიზაციაც იწყება სულ რამოდენიმე დღეში, სამწუხაროდ მოხდა ისევ ინტერნეტში შესრულად არაკანონიერად და მისი ჩამოტვირთვა შეუძლიათ და უკვე განხორციელებულია რამოდენიმე ათეული ჩამოტვირთვაც. ამაზე ჩვენი წევრი ბრავო რეკორდსი დაგვიკავშირდა გუშინვე და ჩვენ დღეს დილას უკვე დავაგზავნეთ გამაფრთხილებელი წერილები ამ ყველა ამ ვებგვერდთან და მოვითხოვეთ ამ უკანონო რეალიზაციის 12 საათის განმავლობაში აკრძალვა. მაქვს იმედი, რომ დღის ბოლომდე ეს ფაქტები აღმოიფხვრება და დღის ბოლომდე ეს ალბომი აღებული იქნება ვებგვერდებიდან. კიკა, მაგრამ რეალურად უკვე ბრავო რეკორდსმა რაღაც ზარალი მიიღო. თუ ფიქრობთ იმაზე, რომ ამ ზარალის ანაზღაურების საკითხიც უნდა იყოს? რა თქმა უნდა, ჩვენ ასევე განმარტებული გვაქვს მიმართვაში, რომ ზარალი, რომელიც მიადგა ბრავო რეკორდს, ამის ანაზღაურება მოუწევს ვებგვერდის ადმინისტრაციას და ამ ზარალის გადახდის მოთხოვნით ჩვენ შეიძლება მივმართოთ სასამართლოს ბრავო რეკორდსის მოთხოვნის საფუძველზე. გიგა, თუ გაქვთ ინფორმაცია, საიდან შეიძლება მოხვედრილიყო ამ ვებგვერდებზე თამთა ცხვიტავას შემოქმედება? იცით, წყაროს სამწუხაროდ ვერ დაგისახელებთ, თვითონ ბრავო რეკორდსიც ალბათ არ ფლობს ამ ინფორმაციას, თუ საიდან გახდა ეს ხელმისაწვდომი, თუმცა შეიძლება იყოს სავარაუდო, რომ პრეზენტაცია, რომელიც გაიმართა ამას წინათ და იქ გავრცელდა ეს დისკები, რომ დაავრიგდა უფასოდ, შეიძლება სწორედ აქედან შემდეგ უკვე მოხდა ინტერნეტში. გიგა, საუბარი არის იმ ვებგვერდებზე, რომელთა მომხმარებლებსაც თავად შეუძლიათ ატვირთონ ინტერნეტში რაიმე მუსიკალური ან ვიდეო გამოსახულება. ანუ მე თავისუფლად შემიძლია ავტვირთო იქ თქვათ რამე ფაილი, მაგრამ როგორ უნდა გაკონტროლდეს ის, რომ არ დაიდგეს საავტორო უფლებები? ამაზე პასუხისგებელი მე ვარ თუ საიტის ადმინისტრაცია? იცით რა, საიტის ადმინისტრაცია ნებისმიერ შემთხვევაში არის პასუხისგებელი იმაზე, რომ რაც ხდება ისე ატვირთვაც ხდება ვებგვერდზე, ამაზე საავტორო უფლება იყოს დაცული. და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც თავად ავტორი და ამ შემთხვევაში ერთი სხვი ბრავო რეკორდსი და მეორე სხვი ასოციაცია მოგმართავს, რომ ეს არის მისი პროდუქტი და სასწრაფოდ მოხდეს ამ განთავსების აღება, ასეთ შემთხვევაში ადმინისტრაცია ვალდებულია, რომ ეს მოთხოვნა შეასრულოს და საავტორო უფლების დარღვევის თავიდან აცილების მიზნით დაუყოვნებლივ მოხსნას ეს ინფორმაცია თუ მასალა საიტიდან. ანუ რა მოხდება თუ 12 საათის ვადაში არ მოიხსნება ვებგვერდებიდან? ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ იძულებული ვიქნებით მიმართოთ სასამართლოს და სასამართლოს ძალით განხორციელოთ ეს და ერთი სხვი მოახდინოთ აკრძალვა, ხოლო მეორე სხვი მოვითხოვოთ უკვე კონკრეტული კომპენსაცია, რომელიც სწორედ აი ამ უკანონო განთავსებით მიადგა ბრავო რეკორდს. დიდი მადლობა გიგა იმისთვის, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. დახვამდის.